მოგი სალამით ჩემო მეგობრებო, ესე იგი დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Clash Royale. უბრალოდ უნდა გავხსნათ Casey და ძალიან მნიშვნელოვანი Casey, როგორც ხედავთ, მაქვს ლეგენდარი ჩესტი, რომელიც რავი ძალიან იშვიათ თამაშს და ასევე არის ანუ ძალიან გამიხარდა რომ ამომივიდა ეს და ძალიან მაინტერესებს თუ რა ამომივა, მაგრამ არ მინდა ამომივიდეს, აი ეს, იმიტომ რომ აქვს მეორე ლეველის ლეგენდარი და ძალიან არ მომწონს, ვერ ვიყინებს, ანუ არ უკვე მერვე არენაზე და ვერ ვიყინებს საერთოდ. ასე რომ მოდით გავხსნათ და ვნახოთ თუ რა ამოვა. აბა ვნერვი ვიგლუბ და ვნახოთ. ლოგი. აა, სხვა რამე მინდოდა. არა, არა, უშუს რაც არის არის. ნახოთ როგორი იქნება. დავიდეთ. და შევცვალოთ მოდი თაიმებად. ამის მოკლედ დავაყენოთ ეს. ნახოთ შეტევაში როგორი იქნება. დიდად არ მომწონს. რავი, რაც შეტევებში აქ გამოყენებული, რავი. მომწონები ასე რომ ნუ მაინც ლეგენდარია, მარა უშავს სულ არა უშავია. მოდი თავ ამას გავაყოლოთ. ვა, რა უაზრობაა ე, რა უცებ მოკდა. ნუ არაუშავს, კიდევ ნახოთ, აბა რა შეუძლია. დიდი არაფერი არ შეუძლია, როგორც ვიცი, მაგრამ ნახოთ. ეს კი როიალ გიგანტი დავსვათ, ეს კი დავსვათ, მაგე აუ ვეღარ მოვასრებთ ინფერნოს დასმას, მაგრამ ეს ბარბარიანები დავსვათ მას. ჩახარვად გამოიყენა ეგ რაღაც. ნუ აქ მოდით მინიონები დავუსვათ. აქ მიდი, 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 აღარ მოასრო, ცუდი ძალიან, ძალიან ცუდი. ნუ ეხა დაველოდოთ ელექსირის შევცებას. დავუსვათ აქ ვალკირიე, ძალიან კარგად ხმარობ მას. ნუ ბევრი არ აღირს ეს, ეს აქ დავუსვათ. აღარ გამოვა მაგით შეტევა. აქ ეხა ეგ უნდა რომ ბარბარიანებს დავსვათი და კარგად გამოვიდა შეტევა, მაგრამ შეცდა. აუ, მალე, მალე იწება. საკმაოდ დავაკელით ვე 1600-ზე ჩამ 300-ზე ჩამოვიდა. მამას წესრად ვერ ვიყინებთ ისევ და ისევ. აუ, ჩემი. ამას ეს გავაყოლოთ. და ეს ასე დავუსვით. რა ხნდა ის? მოკდა? აუ, არ ვიცი, გამოყენება ნამდვილად. ვერ ვიყენებ ვაფშე საერთოდ. წავაკეთე ხო? წავაკეთე. ნუ ვაფშე არ მომეწონა საერთოდ. ალბათ, რავი, ვერ ვიყენებ. სამწუხაროა, სხვა რამე მინდოდა მაინც მომსულიყო, მაგრამ არა უშავს რაც არის. არის. აა, ნუ მეგობრებო, სულ ეს იყო. რავი, ამით გემშვიდობებით, იმედია მოგეწონებათ ვიდეო და აბა თქვენიც კარგად.